ეთერში ახალი ექვსა და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ავღანელი თალიბანები უკვე ამერიკულ თვითმფრინავებს ესხმიან. თავს სარაკეტო იერიშის სამიზნე გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალი მარტინ დემპსი იყო. თვითმფრინავი სერიოზულად დაზიანდა, გენერალს დაუმართლა, ვინაიდან იმ მომენტში ქაბულში იყო და თვითმფრინავის ბორტზე არ იმყოფებოდა. გენერალ მარტინ დემპსის ჰერკულეს ავღანელი თალიბები გვიან ღამით თავს დაესხნენ. ამერიკულ სამხედრო ბაზას ქაბული ჩრდილოეთი თალიბება ორი რაკეტა ესროლეს. შემთხვევის დროს გენერალი ავღანეთის დედაქალაქში იმყოფებოდა. მე ამბოხეთა ორმა რაკეტამ C-17-ის ტიპის თვითმფრინავი დააზიანა. გენერალს და მის თანამშრომლებს საფრთხე არ შექმნიათ, ისინი ქაბულში იყვნენ და თავიანთ ოთახებში ეძინათ. ბაგრამი სამხედრო ბაზა ავღანეთში ერთ-ერთი ყველაზე დაცული ტერიტორიაა. ბაზაზე და მის ირგვლივ ნატოს 30,000-მდე ჯარისკაცია დისლოცირებული. ახლო მდებარე მთებიდან თალიბებმა ბაზაზე იერიში არაერთხელ მიიტანეს. თვითმფრინავის გარდა რაკეტის ნამსხვრევები ვერტმფრენსაც მოხდა. ინციდენტის გამო გენერლის თვითმფრინავი გამოუცვალეთ და ის მეორე C-17-ით გაემგზავრა. ინციდენტის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების გაერთიანებული შტაბის უფროსი ავღანეთიდან ერახში გაემგზავრა. მედიის ცნობით გენერალი მარტინ დემპსი ბაღდადში ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ერახში შექმნილი სიტუაციის და სირიაში განვითარებული მოვლენების შესახებ ისაუბრებს. ეს ამერიკელ სამხედროებზე თავდასხმის პირველი შემთხვევა არ არის. 4 თვის წინ ჰელმანდის აეროდრომის ასაფრენ ბილიკზე ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის დასაშვებად გამზადებული თვითმფრინავის საფეთქებას ტერორისტი ბომბიანი ავტომობილი სტილობდა. კატასტროფის თავიდან არიდება რამდენიმე წამით დაგვიანების გამო გახდა შესაძლებელი. როგორც ჩანს, ომი სირიიდან ლიბანსაც გადაედო, ქვეყანაში რელიგიური დაპირისპირება ახლო აღმოსავლეთის პატარა სახელმწიფო სირიის კონფლიქტში ჩათრეული აღმოჩნდა. ბაშარ ასადის მომხრეები და მოწინააღმდეგეები უკვე ლიბანშიც ებრძვიან ერთმანეთს, კონფლიქტი ქვეყნის საზღვრებს დასდა. ლიბანის საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი ქალაქი ტრიპოლია. ბაშარ ასადის მომხრე ალავიტებსა და სირიის რეჟიმის მოწინააღმდეგე სუნიტებს შორის შეტაკება ლიბანის სიდიდით მეორე ქალაქ ტრიპოლში გვიან ღამით დაიწყო. დაღუპულია 10 ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვი, დაჭრილია 100-ზე მეტი. დაპირისპირებული მხარეები ტყვიან ფრქვევებთან ერთად ნახმწყორცნებსაც იყენებენ, რის გამოც ქალაქში საგრძნობი ნგრევაა. ადგილობრივები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. სიტუაცია ტრიპოლში უარესდება, მთავრობა პასუხისმგებლობას გაურბის. ამის გამო დაპირისპირებულ მხარეებს შორის კონფლიქტი უკიდურესად იძაბება. მთავრობამ დაუყოვნებლივ უნდა შეაჩეროს ეს სისხლის ყურა. წარმოშობით ტრიპოლელმა ლიბანის პრემიერ-მინისტრმა ნაჯიბ მიკათმა მშობლიურ ქალაქში განვითარებული მოვლენების შემდეგ საგანგებო განცხადება გააკეთა. პრემიერ-მინისტრი გასული საუკუნის 70-იანი და 90-იანი წლების სამოქალაქო ომის განმეორების საფრთხეს ხედავს. შესაძლოა დაპირისპირების თავიდან ასარიდებლად მხარეები რამდენჯერმე გავაფრთხილეთ. უკვე აშკარაა, რომ ლიბანი სირიის კონფლიქტში ჩათრევის ზღვარზეა. ზოგი სურვილია იმ ძიმე დროში დაგვაბრუნოს, როდესაც ქვეყანაში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. დღესვე სირიიდან ლიბანში გაეროს სამხედრო დამკვირვებლები გაემგზავრნენ. მანდატის ამოწურვის შემდეგ გაეროს სამშვიდობო მისიის წევრები დამასკოდან ბეირუთში ავტომობილით მიდიან. რუმინეთის პრეზიდენტი ტრაიან ბასესტუ პოსტს კვლავ ინარჩუნებს. იმპიჩმენტს ბასესტუ უკვე მეორედ დაურჩა. ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ საბოლოოდ ვერდიქტი გამოიტანა და ივლისში ჩატარებულ რეფერენდუმში გამარჯვებულად ბასესტუ გამოაცხადა. პრეზიდენტის იმპიჩმენტი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ პონტას მიერ იყო ინიცირებული. პრემიერი პრეზიდენტს ძალაუფლების გადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდებს ბრალს. პონტა სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ პოლიტიკურ ბრძოლას გააგრძელებს. პრეზიდენტი ლაურა მირანდა სამხრეთ კორეას 4-დღიანი ვიზიტით ეწვია. ორი ლიდერი ქვეყნებს შორის ორმხრივი ვიზიტი პირველად დაიმართა. სავაჭრო და საინვესტიციო კავშირების განვითარებაზეც იყო საუბარი. შეხვედრაზე კოსტა-რიკის თალბატონ პრეზიდენტს სეულის საპატიო მოქალაქის წოდებაც მიანიჭეს. ბოლო 11 წლის მანძილზე ეს ორ ქვეყანას შორის პირველი უმაღლესი დონის ვიზიტია.
საბერძნეთის სექტემბერში დაგეგმილი ბიუჯეტის შემცირების გადავადება სიტყვის პრემიერ-მინისტრი ანტონი სამარასი გერმანულ ბილდთან ინტერვიუში აცხადებს, რომ საბიუჯეტო რეფორმებისთვის მეტი დროა საჭირო. საბერძნეთის ამოსუნთქვის საშუალება უნდა მიეცეს, ამბობს პრემიერი. თუკი საბერძნეთი ბიუჯეტის ხარჯზე თანხებს არ დაზოგავს ევროკავშირისგან, მორი 31 მილიარდიან ტრანსფერს აღარ მიიღებს. შეიძლება უკვე 5 წელია საბერძნეთი უმწვავეს ეკონომიკურ კრიზისს გაცდა. ბრეივიკი საქმეზე საბოლოო ვერდიქტს ოსლო სასამართლო პარასტევს გამოიტანს. ნორვეგიელი ტერორისტის ანდერს ბრეივიკის ფსიქიურად დაავადებულა ცნობი შუამდგომლობით პროკურატურამ სასამართლოს მიმართა. ბრეივიკი მის შეურაცხადა ცნობას არ ეთანხმება, რადგან თავს პოლიტიკურ აქტივისტად მიიჩნევს. ვერდიქტის გამოტანის შემდეგ გაირკვევა, თუ რა ელის ბრეივიკს. 21 წლიანი პატიმრობა თუ ფსიქიატრიული საავადმყოფო. შეგახსენებთ, ანდერს ბრეივიკის მიერ ნორვეგიაში შარშად მოწყობილ ტერაქტებს 77 ადამიანის, მათ შორის ერთი ქართველი გოგონას, თამთა ლიბანდელიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. საზარელი დანაშაული გერმანიაში, ბერლინში 68 წლის მამაკაცმა 28 წლის მეუღლე და ორი მცირეწლოვანი შვილი მოკლა. შემდეგ ის სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. მკვლელობის მოტივი უცნობია. გერმანული მედიის ცნობით ოჯახის უფრო სერიოზული ვალები ჰქონდა. გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ მკვლელმა მესამე შვილი ეგრეთწოდებულ ბავშვთა ყუთში დატოვა. Nach dem bisherigen Ermittlungsstand ist Gerobits მხოლოდ ის ვიცით, რომ მამაკაცმა ჯერ მეუღლე მოკლა, შემდეგ კი შვილების დახოცა. ფიქრობთ, რომ ეს რამდენიმე დღის წინ მოხდა? შემდეგ კი თავი მოიკლა. Das ist schon mehrere Tage. უცნაური სიცივე მოსკოვში ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსამდე დაეცა. მოსახლეობა იძულებულია ქურთუკებით და შარფებით იაროს. სინოპტიკოსების განმარტებით ტემპერატურის ზრდა გადაუღებელმა წვიმამ და ძლიერმა ქარმა გამოიწვია, თუმცა მოსკოვს უფრო უცნაური ამინდიც ახსოვს. 1976 წლის 22 აგვისტოს ტემპერატურა 4 градусы его.